გამარჯობათ, პატივცემულო ტელემაყურებლებო. გადაცემა ბაგრატოვანი კვლავ ეთერშია და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი არჩილ ჯავახაძე. ბატონი არჩილ ჯავახაძე გახლავთ არაჩვეულებრივი პიროვნება და მას ბევრი იცნობს, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ უფრო ახლოს გაიცნოთ და იცოდეთ ამ შემოქმედი ადამიანის მოღვაწეობა. გამარჯობათ ბატონო არჩილ. მოგესალმებით ბატონო მამუკა. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ჩვენი გადაცემის ბაგრატოვანის სტუმარი ბრძანდებით და დიდი მადლობა მოწვევისთვის. და ჩვენთვისაც დიდი პატივი არის ეს. და ძალიან მოხარული ვარ, რომ მე მინდა პატივცემულ ტელემაყურებელს მივცე ინფორმაცია, გადავცე ინფორმაცია, რომ წინა გადაცემაზე ჩვენთან გახლდათ ბატონი გოჩა ლაღიძე, რომელიც გახლავთ წარმომადგენელი საქართველოს სამეფო დინასტიური მამუკა ბაგრატიონის ფონდის საპატიო წევრი, ორდენის კავალერი და წარმომადგენელი ნიდერლანდების სამეფოში. და ასევე თქვენ იქნებით წარმომადგენელი ნიდერლანდების სამეფოში, რაც ჩვენთვის დიდი პატივია და ძალიან დიდი პატივია, რა თქმა უნდა. და ისეთი პიროვნების, როგორიც თქვენ ბრძანდებით და ეხლა მე პატივცემულ ტელემაყურებელს მოკლედ ვეტყვი თქვენი ნამუშევრების შესახებ თუ თქვენ რამხელა შემოქმედებას ეწევით. ბატონი არჩილ ჯავახაძის ნაშრომები. ნიდერლანდურ-ქართული ლექსიკონი. იცით, გამომცემლობა იმპერია თბილისი 2005 წელი. ნიდერლანდურ-ქართული, ქართული ნიდერლანდური ლექსიკონი, გამომცემლობა პეგასუსი, ამსტერდამი, ნიდერლანდები 2013 წელი. ნიკოლას ვიტსენი ჩრდილოეთი და აღმოსავლეთი ტარტარეთი, საქართველო, ანუ იბერია და სამეგრელო. ქართული თარგმანი კომენტარებით გამომცემლობა უნივერსალი თბილისი 2013 წელი. კონსტანტინე გამსახურდიას დიდოსტატის კონსტანტინეს მარჯვენა, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა ჰააგა, ნიდერლანდები, U2PI არის ესეთი 2015 წელი. დათო ტურაშვილის ტყეების მეფე ლეგენდები დავით აღმაშენებელზე. ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2016 წელი. გურამ ოდიშარიას პრეზიდენტის კატა ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2017 წელი. იაკობ ცურტაველის შუშანიკის წამება ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2018 წელი. არჩილ ჯავახაძე დოკუმენტური პროზა ნიდერლანდების სამეფოს პრინცი ბერნარდი. სხვათა შორის პატივცემულო ტელემაყურებლებო, აი ეს წიგნი ბატონმა არჩილმა გადმომცა საჩუქრად და მე ძალიან ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ, რომ აი ეს წიგნი არის ჩემს კოლექციაში ეხლა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ ბატონო არჩილ და ამ წიგნს დავუბრუნდეთ მოგვიანებით. კეთილი. ეხლა გავაგრძელებ უკაცრავად. ესე იგი, ნიკო ბაგრატიონის ნიკო ბური მოგონებები ბურებთან, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2020 წელი. კონდრატე თათარაშვილის უიარაღო ისტორიული რომანი მამლუქი, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2021 წელი. გურამ ოდიშარიას დევნილთა უღელტეხილი, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2022 წელი. გრიგოლ რობაქიძის რომანი გველის პერანგი, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2022 წელი. არჩილ ჯავახაძე Prince Bernhard of Kingdom of the Netherlands გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2023 წელი. გურამ ოდიშარია და დაურ ნაჭყებია ორი კავკასიური რომანი, ნიდერლანდური თარგმანი გამომცემლობა U2PI ჰააგა, ნიდერლანდები 2023 წელი. შეიძლება უკაცრავად პატივცემულო ტელემაყურებლებო ზუსტად. U2PI შეიძლება ცოტა სხვანაირად გამოითქმოდეს, მაგრამ ნუ ამაზე უკაცრავ U2P. კეთილი. დავით კლდიაშვილი სამანიშვილის დედინაცვალი, ნიდერლანდური თარგმანი, ნიდერლანდებში დაფუძნებული ქართული სამოყვარო თეატრი ათინათი სპექტაკლისთვის ნიდერლანდები 2023 წელი. ესე იგი, ბატონი არჩილის და ბატონი ფხაკაძეს ნიდერლანდური ენის ბგერითი სისტემის ქართულ ენაზე ტრანსკრიფცია, ტრანსლიტერაციის სახელმძღვანელო წესები, სახელმწიფო ენის დეპარტამენტი, საქართველო 2022 წელი. ისე რამხელა საქმე გააკეთეთ თქვენ, რომ ლექსიკონი ქართულიდან ნიდერლანდური ლექსიკონი ფაქტიურად ამაზე ამას დავუბრუნდებით ჩვენ, რამხელა შრომა არის ჩადებული და რამხელა საქმე არის გაკეთებული. საკმაოდ, დიახ. გრიგოლ რობაქიძის რომანი მეგი, ქართველი გოგონა, ნიდერლანდური თარგმანი, გამომცემლობა U2PI, ჰააგა, ნიდერლანდები 2024 წელი. კოლაო ნადირაძის ლექსი 25 თებერვალი, ნიდერლანდური თარგმანი, ბროშურა შოთა რუსთაველი 21-21 საუკუნეში, ნიდერლანდური თარგმანი, საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, თბილისი 2024 წელი. ბროშურა მომზადებულია ქართული როგორც უცხო ენის სწავლის პროგრამის მიხედვით. სწავლების პროგრამის მიხედვით. ალექსანდრე ნარსია, მინიმები, ნიდერლანდური თარგმანი 2025 წელი. გურამ ოდიშარიას სათვალიანი ბომბი, ნიდერლანდური თარგმანი, გამომცემლობა U2PI, ჰააგა, ნიდერლანდები 2025 წელი. გიორგი კეკელიძე, დედა და ილია, ნიდერლანდური თარგმანი 2025 წელი. ვაჟა ფშაველა, მოთხრობები, პოემები და ლექსები. ნიდერლანდური თარგმანი, გამომცემლობა U2PI, ჰააგა, ნიდერლანდები 2025 წელი. ეხლა ამის უკვე რამხელა შრომა დევს, ხო წარმოგიდგენიათ პატივცემულო ტელემაყურებლებო, ეს უზარმაზარი შრომა არის და მე იცით ბატონმა არჩილმა მე საკმაოდ ინფორმაცია მომაწოდა მისი მოღვაწეობის შესახებ და იცით ეხლა ჩემი გადაცემის წაყვანა და ჩემი გულწრფელობის ამბავი, რომ ხანდახან ისეთ რამესაც ვიძახი, რომელიც შეიძლება არც უნდა ითქვას, მაგრამ ისეთი სიტუაცია იყო, რომ ვერ მოვასწარი, კარგად გავცნობოდი, როგორც საჭიროა და ამ ინფორმაციას და მე მინდა რომ გთხოვოთ თქვენ, რომ პირველ რიგში დავიწყოთ აი იმ ლექსიკონზე, ლექსიკონის შესახებ და არა, ზოგადად პირველი კითხვა ალბათ იქნება ის, რომ ზოგადად თქვენ შესახებ რომ მოგვიყვეთ და როგორ აღმოჩნდით ნიდერლანდებში, ანუ თქვენი ცხოვრების აი ეს მნიშვნელოვანი ეპიზოდი შეიძლება ესე ითქვას. მნიშვნელოვანი იყო ნამდვილად, მაგრამ ალბათ შეიძლება არასასიამოვნო, ნუ ეს 90-იანი წლების დასაწყისი იყო. რო აირია, ხო. მეც ცოტა ესე თანამდებობებზე ვმუშაობდი მანამდე ის, მაგრამ რო აირია დაირია. უკვე ოჯახის პატარა ბავში მყავდა 5 წლის ნინიკო და ისა და ისეთი სიტუაციებშიც მოვყევით, რომ ნუ მოკლედ გადავწყვიტეთ წასვლა და შემთხვევით მოხდა სადაც მოახერხეთ, ნიდერლანდები იყო პირველის, მე უფრო ალბათ ამერიკას ვფიქრობდი, იმიტომ რომ ინგლისურს ფლობდი. საკმაოდ კაი დონეზე და მაგრამ ნუ რო არ გამოვიდა ოჯახით ვიზა და ისე, მოკლედ მოხვდით ნიდერლანდებში. საკმაოდ სწრაფად მივიღეთ, ესე იგი, ცხოვრების ნებართვა და დავიწყეთ ცხოვრება და პირველ დღიდანვე დავიწყეთ თითქმის, ესე იგი, ენის შესწავლა. და ენას როგორ, ესე იგი, ქართულ-ნიდერლანდური არაფერი არ არსებობდა, საერთოდ არც ლიტერატურა, არც ლექსიკონები არაფერი და ნუ რუსულს ხმარობდით. ხო, რუსულსაც გასაგებია. ვფლობ საკმაოდ და მაგრამ აი ეს მომინდა ქართულის გაკეთება და მაინც ქართულად რო დავიწყე, ნელ-ნელა რომ მივყევი რამდენიმე წელი, იქ გავიცანი ენათმეცნიერი, რუსული სპეციალისტი იყო, მუშაობდა რუსულ ლექსიკონზე და მე ვუთხარ იქ გავაკეთოთ მეთქი ქართული და ნუ რომ დავიწყეთ, რამდენიმე წელი ერთად ვიმუშავეთ. შემდეგ ჩემ მეუღლე დაფეხმძიმდა, ის უკვე ისეთი ის იყო და ნუ მოკლედ იმანაც თავი განა, მე გავაგრძელე. და დაახლოებით ეს 2004-2005 წელი იყო, 94-დან ესე იგი. დაახლოებით 2095-დან რო დავიწყე, დაახლოებით 9-10 წელი რო ვიმუშავე, ერთი ჩემი მეუღლის მეგობარი იყო ჩვენთან სტუმრად ჩამოსული, ლალი გელაშვილი, ხო და იმან მითხრა, ამხელა შრომა გაქვო და იქნებ გამოუშვათო და დაგეხმარებო საქართველოში ამ ლექსიკონის გამოცემაში. კარგი მე ვუთხარი, დიდი სიამოვნებით და ნუ გამოიცა ეს პირველი ლექსიკონი, ხო და ნუ ძირითადად იყო, ესე იგი ჰოლანდიურ ქართული იყო პირველი, ჰოლანდიური სიტყვა და ქართული თარგმანი სიტყვა და რამდენიმე სინონიმი. ნუ ესეთი ის იყო. ხო და ნუ ეს რო წავიღე ჰოლანდიაში, მithres რომ მაინც და მაინცო, ესე იგი არც ტრანსკრიფციები არ არის, სინონიმები როდის რა იხმარება, თუ სულ ერთია როდის რა იხმარება. ესე იგი არ არის იმდენად, ესე იგი ენის შემსწავლელთათვის, ვინც ენა იცის, იმისთვის გასაგებია, მაგრამ ვინც ქართული არ იცის, იმათთვის საკმაოდ რთულია. დამაკავშირდე ეს ამსტერდამის უნივერსიტეტთან, ლექსიკოგრაფთან. ხო და ვიმ ჰოსელაარი ესეთი დიდი რუსულ-ქართული ლექსიკონი აქვს გამოცემული და იმასთან ერთად და რო ვთქვათ, ესე იგი 9 წელი ხო პირველ გამოცემაზე ვიმუშავე და ესე იგი კიდე 8 წელი ფაქტიურად ამ კაცმა, ესე იგი რო ვთქვათ, გამწურა, რომ დამეყენებინა ისეთ დონეზე, რა თქმა უნდა, ტრანსკრიფცია, მერე გრამატიკა, მესამე პირშიც ხმარება, წინადებაში ხმარება, მოკლედ ნუ საკმაოდ და ორივე მხარე დიდად გაფართოვდა და ნუ 1500 გვერდიანია დაახლოებით 1400 რაღაც. ხო და ნუ მოკლედ ესე იგი საკმაოდ ქართველებს თითქმის ყველას აქვს, ალბათ ჰოლანდიაში, აქაც ვისთანაც ჰოლანდიასთან შეხება აქვს, იქაც და აქაც საქართველოსთან თითქმის ყველას ექნება ეს ლექსიკონი. შემდეგ ამ ლექსიკონს ხმარობენ ლაიდენის უნივერსიტეტში გაიხსნა ქართული კათედრა. ნუ კურსები არის, მთლიანად არ არის და მოკლედ იქაც ხმარობენ და აქაც ილია ჭავჭავაძის სახელობის უნივერსიტეტში ხმარობენ შესასწავლად. ამის და ესე იგი 18-17 წლის რო ვთქვათ, ესე ვამრგვალებ ნაშრომი. საკმაოდ დიდი ალბათ ცხოვრების ნაწილია, ჩემი თითოეული რაც წაიკითხე ნაწარმოები არის ჩემი ცხოვრების ნაწილი. ესე იგი ამას ყველაფერს თან ხო ეს ჩემ ცხოვრებაში არის შემოჭრილი ყველაფერი და ეს რომ მოვრჩი 17 წლის შემდეგ ვიფიქრე, ნუ თუ მორჩა ცხოვრებას, აზრი ესე იგი და 17 წელი რასაც მუშაობ და რომ მორჩები, აზრი ხო არ დაეკარგა ცხოვრებას. აი ბატონო არჩილ, ჩვენ ეხლა დაახლოებით საუბრობთ ალბათ სადღაც 10 წუთი იქნება და აი ეს ითქვა 10 წუთში აი ეს ყველაფერი და ამის უკან რამდენი წლები და რამდენი შრომა არის და აი 17 წელი წარმოიდგინეთ ის განცდაც რომ თქვენ ამბობთ რომ აი ეს რო დამთავრდა ხო როგორი ამის გაკეთება ჯერ რამხელა ეროვნული საქმეა და რამდენად მნიშვნელოვანი საქმეა. ეს არის უდიდესი საქმე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ შრომისთვის. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენი ფონდის დინასტიის სახელით, აი ესეთი ბაგრატოვანთა დინასტიის სახელით თქვენ აი ამ შრომისთვის და აი მართლა ძალიან დასაფასებელია ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. და აი დიახ გააგრძელეთ. შემდეგ გავაგრძელებ. ხო და ნუ მოკლედ ეს რო დამთავრდა ვეძებ ეხლა რა უნდა გაკეთეს და გავიგე ესე იგი რომ იყო ესეთი ამსტერდამის ბურგამისტრი მე-17 საუკუნეში, მე-17 მე-18-ის დასაწყისში ნიკოლას ვიცენი. დიახ. როცა იყო პეტრე პირველი ჩამოსული და მისი ბიძაშვილი ალექსანდრე ბაგრატიონი. ალექსანდრე ბაგრატიონმა შეისწავლა არტილერია, იყო პირველი გენერალი ამ რუსეთის იმპერიის არტილერიის და პეტრე პირველმა გემჩენობა შეისწავლა. და ამ დაწერა წიგნი საკმაოდ დიდი ნაშრომი არის აღმოსავლეთ ისა და ჩრდილოეთ ტარტარეთი. პოლონეთის აღმოსავლეთით რაც იყო სამწუხაროდ ყველაფერს ტარტარეთს ეძახდნენ ევროპელები. ხო და ორი თავი არის, დიდი თავი საკმაოდ დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოზე, ესე იგი გეორგია ანუ იბერია და მეორე თავი მეგრელია. და ამ კაცმა შეაგროვა რაც კი ევროპაში ამ მსოფლიოში ცნობილი იყო ანტიკური პერიოდიდან, აი მე-17 საუკუნის ჩათვლით, რაც ცნობილი იყო საქართველოს შესახებ. ინფორმაცია. რა უდიდეს ეს ინფორმაცია საოცრება. ხო და ეს ბევრი ინფორმაცია, ხო და ეს რო ძველ ჰოლანდიურად ეწერა, ამის მეც მიჭირდა, ჩემ ქალიშვილიც მეხმარებოდა, რომ ეს ძველი ჰოლანდიური საკმაოდ რთული არის, ხო, მე ახალი თანამედროვე ჰოლანდიური მქონდა ნასწავლი და ნუ მოკლედ ეს რამდენიმე წელი ამაზე ვიმუშავე და აქაც მერე ჩამოვიტანე მეცნიერებათა აკადემიაში მქონდა პრეზენტაცია. ხო და ისეთი რაღაცები ეწერა, რომლებმაც საქართველოშიც უცნობი იყო. მაგალითად, რომ შავი და კასპიის ზღვა რო გაერთიანებული იყო, ეს პატარა ის მომენტი არის თურმე და ესეთი, ნუ ძალიან ბევრი ისტორიული სიტუაციები დიდებულია, ნუ არ ვიცი, ეხლა მე ვარ გაოგნებული. ეხლა გავიგე მე აი ამ ეს ნიუანსები, აი ესეთი. ნიუანსები და ძალიან საინტერესო წიგნი არის, ხო და შემდეგ პირველი რაც შემდეგ მინდა ქართული ლიტერატურა გავაცნო. ჩემი მიზანი არის დღემდე, რომ საქართველოს ისტორია და კულტურა გავაცნო ევროპას. და ამისთვის ესე იგი დავიწყე ამაზე შრომა რო ვთქვათ ესე და პირველი რაც ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა, რა თქმა უნდა, დიდოსტატის მარჯვენა. კონსტანტინე გამსახურდიას ეს ჩვენი ის იყო, ნუ ეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდებული ნაშრომი პროზაში, ხო და ნუ მოკლედ ეს გავაკეთეთ. ესეც ამაზეც რამდენიმე წელი ვიმუშავეთ, ესეც გამოვეცით და ესე შემდეგ მიყვა, აგერ 23 ნაწარმოები არის უკვე. ხო, შემდეგ რა თქმა უნდა დათო ტურაშვილმა დაწერა დავით აღმაშენებელზე და მეც მინდოდა უფრო თანამედროვე ენით არის, ახალგაზრდული იმით და ესეც საინტერესო იყო. ესეც ვაჩვენე და ესე ნელ-ნელა მოყვა. ესე იგი, ერთ-ერთი ვთქვათ ნაწარმოებში რას აღვნიშნავდი, მაგალითად შუშანიკის წამებას. ესე იგი, და კიდე რა მომენტი მინდა ვთქვა, გინდა ყველა ნაწარმოებში პირველადვე რო დავიწყე, ვთქვათ ახსენებენ რომელიღაც ან მეფეს, ან რომელიღაც ბრძოლას, ან იმას. ჰოლანდიელებისთვის ეს უცნობია, ხო? ეს რო დატოვო ესე, ხო? რა ბრძოლაზეა საუბარი და ესე. ესე იგი, თითქმის ყველა გვერდზე არის ფოლიოები, სადაც მოყვანილია ან პიროვნება ვინ არის, ან ბრძოლა და ფაქტიურად ჩემ ნაწარმოებებს რომ კითხულობენ, საქართველოს ისტორიასაც სწავლობენ ფაქტიურად, მოყვებენ მთელი საქართველოს ისტორიას. მშვენიერია. ესეც საინტერესოა, ამის გარდა მარტო ლიტერატურული ნაშრომის გარდა საქართველოს ისტორიაც მოყვება. და შუშანიკის წამებაზე ერთ-ერთი მომენტი არის საინტერესო. ხო და დავპატიჟე შუშანიკის წამებაზე ენათმეცნიერები და ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ენათმეცნიერი იყო ჰოფმანი, ხო და სამეფო ოჯახთან დაახლოებული პიროვნება იყო, მათ ჰიმნზე ქონდა ეს ნაშრომი გაკეთებული, როგორ და რა, როგორ საიდან მოდის და ისინი, ამის კვლევა ქონდა ჩატარებული და ნუ ესეც დავპატიჟე და ეს ავუხსენე, ეს არის ჩვენი ყველაზე ძველი წიგნი, რომელიც შემორჩა. მაგრამ ყველაზე ძველი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ნაწარმოები ისეთი ლიტერატურული ენით არის დაწერილი, რომ პირველად ვერ დაწერ ამას, ხო? ესე იგი რაღაც სკოლა უნდა იყოს გავლილი. შემდეგ ესე იგი, ნახე ეს სახარებიდან არის ციტატები და ერთმანეთს ციტატებით ესაუბრებიან. ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე სახარებაც გათარმილია და ისე არის ცნობილი უკვე, რომ ხალხი ერთმანეთს სახარებიდან. საქართველოში ამას სკოლაში არ გვასწავლიდნენ. ქვემოთ მოყვანილი მაქვს, რომელი ვთქვათ მარკოსის ესა და ესა და ეს იოანე და ხო, რომ თვითონაც ნახონ, რომ ნამდვილად, რო წაიკითხავენ, შეადარებენ, ნამდვილად იქიდან არის მოყვანილი. და ის ვუთხარი, ალბათ როგორ ფიქრობთ მეთქი, რომელი, აი რა პერიოდის იქნება მეთქი ეს ნაწერი და იცით რაო, ჰოლანდიური პირველი თარგმანი ლათინურიდან გაკეთა მე-12 საუკუნეში და თავად ჰოლანდიურად პირველი ნაწარმოები შეიქმნა მე-13 საუკუნეში და თქვენი მე-18 თუ მე-19-ო. მე-18 რო თქვა იფიქრა რომ ცოტა ის არ შეცბესო და მე-19-ო და არა მე ვუთხარი მე-5 საუკუნე არის და ნუ ძალიან გაუკვირდა რომ მე-5 საუკუნე წერა-კითხვა იცოდა და წერა-კითხვა მოყვება მე-11 საუკუნედან ჩვენ წელთ არ იცხოვთ. თან ქურუმული ხო თან ისა და ეს პრეზენტაცია რომ მქონდა, თან ესე იგი ქართულ იმაზე დამწერლობაზეც მქონდა პრეზენტაცია, ესე იგი ყველაფერიც ამასაც მივაყოლე მერე, რომ ეს ძველია უბრალოდ, უფრო ბევრად ძველი ისტორია გვაქვს და ლიტერატურა და დამწერლობა და უბრალოდ სამწუხაროდ დაიკარგა სხვადასხვა მიზეზების გამო, მაგრამ ალბათ დიდი ლიტერატურა გვექნებოდა ხა მე-11 საუკუნეში ასოები თუ გამოიგონე, ტყუილად ხომ არ გამოიგონებდნენ, ალბათ წერდნენ ხო ნაშრომებს რა თქმა უნდა. ბატონო არჩილ, იცით რაშია საქმე? ჩვენ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია, რა, ანუ ძირითადი ჩვენი ლიტერატურული და ეს თუნდაც დოკუმენტები და ძველი ეს არქივი, ძველი არქივი თემურლენგმა გაიტანა. საქართველოდან და დღე ვიცით სად არის პატივცემულო ტელემაყურებელო, უზბეკეთში. ვიცით და თუ დიახ, იქ არის ნამდვილად და სამარყანდში იქნება. სამარყანდში. დიახ, ზუსტად, აი ხა თქვენ მიხვედით ლოგიკურად, რომ იქ არის და სხვათა შორის ძალიან გვინდა რომ ეს დავაბრუნოთ. წარმოიდგინეთ, შეიძლება იქ შოთა რუსთაველის ის აღმოჩნდეს. სხვა ნაწარმოებები, იმიტომ რომ ეს ნუ უფრო ძველიც და ნუ არ ვიცი. აი დიახ, აი ეს ყველაფერი რაც თქვენ ისაუბრეთ, იქ სამარყანდში ვარ ნამყოფი ზუსტად იქ მავზოლეუმში და მოკლედ ძლივს შევიკავე თავი. აქ არის ეს ჩვენი გამანადგურებელი, მაგრამ ნუ ეხლა ზრდილობა არას იზამ ეხლა თავი შევიკავე ძლივს. ნუ რას იზამ, ეგეთი არის. და შემდეგ ესე იგი ეს ლიტერატურას და ისტორიას ხო ძირითადი არის, რა თქმა უნდა, და მერე მინდოდა ჩვენი პრობლემებიც გამეცნო, მაგალითად აფხაზეთის შესახებ. შემდეგ გავიცანი ბატონი გურამ ოდიშარია და ძალიან საინტერესო ნაწარმოებები აქვს აფხაზეთზე და ეს ნაწარმოები უკვე ეხლა აი ბოლო ნაწარმოებიც ეხლა გამოდის და ძალიან საინტერესო აქვს აფხაზეთის შესახებ და ნუ ნელ-ნელა კარგად გაქვთ აი სისტემა გაკეთებული, ანუ საქართველოს გაცნობის, რომ თანამედროვე სტილით ცდილობთ ჩაახედოთ, ესე ვთქვათ, პრიზმი, აი იმითი რა ქვია, გამადიდებლით ჩაახედოთ არქაულ პერიოდში, რომ მათთვის ასაქმელი იყოს ეს. დიახ. და ეს ძალიან ეს ეს ცალკე კიდე შეხელოვნებაა, იმიტომ რომ ერთია ეხლა უცებ უთარგმნო რაღაც და მიაწოდო ინფორმაცია და მეორეა რომ ეს მათ სულამდე მიიტანო და მათ აღქმადობამდე მიიტანო და აი ეს ძალიან დიდი ნიჭია და ეს ცალკე კიდე მადლობას იმსახურებს და დაფასებას. და ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ვეძებ კიდე არქივებში და იმებში ძალიან რაღაც რუქები, ესე იგი რაღაც მიმოწერა და რაღაცები ვიპოვე, ესე იგი არჩილ მეორეს მიმოწერები რაღაცეები და გადმოვეცი აქ აკადემიას, მეცნიერთა აკადემიას და იმას ინსტიტუტებს და მოკლედ ესეც ყველაფერი, რაც ჰოლანდიაში საქართველოზე იყო ცნობილი, ყველაფერი მოკლედ მოვიძიე და შემთხვევით ერთ-ერთ იმას მივაგენი, ესეთი პრინცი ბერნარდი იყო, მე რო ჩავედი მაშინ ბეატრიქსი იყო დედოფალი. აი თქვენ მე რო წიგნი მაჩუქეთ ამასთან დაკავშირებით მე შეიძლება კი მივყევი ყველაფერს, მაგრამ რაღაც აი ეს წიგნი არის პატივცემულო ტელემაყურებლებო და გაგრძელეთ თქვენ მე ეს ხელში კი ბატონო, ეს პრინცი ბერნარდი ძალიან განსაკუთრებული პიროვნება იყო, ამ ბეატრიქსის მამა იყო და ეხლა მეფე ვინც არის, ესე ბეატრიქსის შვილი არის, ვილემ ალექსანდერი და ესე იგი ეს ბაბუა იყო, ესე იგი დღევანდელი მეფის. ხო და ესეთი მომენტს მივაგენი, რომ ესე იგი ერთ-ერთი ის მომენტი უწერიათ, რომ ესე იგი ეს ბერნარდი რომ მოკლედ 38 წელია ავსტრია გერმანიაში არის ზამთრის ოლიმპიური თამაშები, სამეფო გვარი ჩასული არის, იულიანა არის პრინცესა, 18 წლის ქალიშვილია და მოკლედ ევროპის მსოფლიო პრინცები და ეს ზედა ფენა მოკლედ გარშემო უვლის და შემთხვევით თხილამურზე სრიალის დროს გაიცნო ბერნარდი. ხო და ნუ ისე გამოელაპარაკა და ამ თავისი ინტელექტით და იმით ისე მოხიბლა, რომ დედამისი ეუბნება დედოფალს, რომ მე თუ გავყვები მარტო ამას და ვინ არის ეს უცნობი პიროვნება გერმანიიდან ჩამოსული უცნობი, ეხლა სამეფო გვარის წარმომადგენელი არ არის და ნუ ვინ არის და არა მე მარტო ამას გავყვები და ნუ დედოფალმა მისცა სათანადო ორგანოებს საგარეო საქმეთა სამინისტროს და დაზვერვას დაახლოებით, რომ ნუ ინფორმაცია ვინ იყო, პიროვნება და ეს ესე წერია ამ პატაკში დედოფლისადმი, რომ ესეთი სიტუაცია, რომ ეს დაიბადა პრინც ფონ ლიპე ბისტერფელდის ოჯახში, დედა არის არმგარდი, შედარებით ახალგაზრდა, ეს მამა ოფიციალური შედარებით უფრო ხნიერი კაცია და ყავთ მეჯინიბე ხუცესი ალექსი ფანჩულიძევი. და ყველა მიცისო, ყველა ამბობსო, რომ ესო ალექსის შვილი არისო, ბიჭიო. ხო და ნუ ეს ჩემთვის იყო, წარმოიდგინეთ რამხელა აღმოჩენა და დავიწყე, ესე იგი, აი უკანაც წერია რამდენი ნაშრომი და რამდენი წიგნი, ესე იგი არქივებში და ეს ყველაფერი და ნუ მოკლედ ესეთი სიტუაცია არის, ძალიან საინტერესო პიროვნება იყო, თვითონ აი ეს ალექსი ფანჩულიძე. ესე იგი ეს არმგარდი გაიცნო დაახლოებით 1909 წელს, ისიც ავსტრიაში რაღაც შეჯიბრებებზე იყო ცხენოსნობის, შემდეგ ის გახდა ნიკოლოზ მეორის ჰუსარი, დაცვის ჰუსარი და 1917 წელს რევოლუციის მერე ჯერ ფინეთში გადავიდა და. იქიდან არ მდგართ თან, ესე იგი მიმოწერა ქონდათ, ესე იგი იმდენად ეს დარჩენილი ამდენი წლები მიმოწერა ქონდა და რა ვქნა წამოვიდიო და მოდიო ჩვენთან მოდიო და ჩვენო ეს საჯინიბო გვაქვს ერთ-ერთი უდიდესი ევროპის და ჩამოდიო ჩვენთან მოგაწყობთო რა. ნუ ჩამოვიდა ამ არ მდგართან, რა თქმა უნდა და ამას უკვე ეს ბიჭი ყავს ბერნარდი და მოკლედ ეს დარჩა და ეს არის ამის აღმზრდელი. ესე იგი სულ, ესე იგი ეს ალექსის აჩრდილსაც ეძახდნენ, სულ ერთად იყვნენ ყველგან ეს ჯინიბობა და კაცობა და ვაჟკაცობა და ყველანაირი ეს ამან შეასწავლა. და როგორც ცნობილია შემდეგ ეს ოფიციალური მამა რო გარდაიცვალა, მერე ამას გაყვა ესეთი ცნობები არის პირდაპირ ბევრი რამე არ დასტურდება, იმიტომ რომ ფაქტიურად ამის აღიარება ოფიციალურად არ ხდება. სამეფო გვარებში ეხლა ხო, ნუ ხო იგივე პეტრე პირველის ხო ისტორია, რომელიც ყველა მიცის, მაგრამ ეხლა ესე ოფიციალურად ეს ხო და ის ზუსტად თავიდან ვახსენე რომ ბიძაშვილები იყვნენ, ერეკლე პირველის შვილი იყო პეტრე და არჩილ მეორის ალექსანდრე. ხო და ზუსტად ერთად გაიზარდნენ ისინიც და ის სულ ერთად იყვნენ და ზუსტად ჩემ წიგნშიც არის აი პირველ წიგნში სურათი, ესე პეტრე პირველის და ნიკოლოზ პირველის. ესე იგი, ნუ ტყუპისცალებივით არიან, აი ესეთი ულვაშები რომ აქვთ, ესე იგი, ნუ ფაქტები რაღაცნაირად და მიყვარს რაღაც საინტერესო ფაქტების მოძებნა. ხო და ნუ მოკლედ ეს პიროვნება შემდეგ ამან შეისწავლა ტანკის ტარება, თვითმფრინავის ტარება, მანქანების, ისა ძალიან ის იყო ეს ბერნარდი ძალიან ისა. ხო ლოზანის ეკონომიკური უმაღლესი სკოლა დაამთავრა, მერე ბერლინში იურიდიული ფაკულტეტი, ძალიან ესეთ განვითარებული პიროვნება იყო და ესე იგი ესეთ სიტუაცია ომი რო იწყება, ესე იგი ამას შესთავაზეს, ჩამოვიდა გერმანელი ერთ-ერთი გენერალი და ამას უთხრეს, რომ შეხვედრა არის ამსტერდამის ცენტრში და ამას შესთავაზა, რომ თქვენი სამეფო აღარ იქნებაო და შენ გნიშნავთო, დაგნიშნავთო ნიდერლანდების, ნიდერლანდ ნიშნავს დაბალი მიწების, ნუ ამ პროვინციის გენერალ-გუბერნატორადო. ამან ეხლა თქვენ არ გაბედოთო აქ არაფერიო, რამე არ შეგეშალოთო, ესე დაუბარა. ხო და ნუ მოკლედ ესე ცნობილია დაახლოებით, ესეც საინტერესო ისტორია არის, რომ ომის პერიოდში დაახლოებით ჰოლანდიელებმა სამი თვითმფრინავი ჩამოაგდეს გერმანელების, ეს რაც მოახერხეს. იმიტომ რომ ისეთი არმია არ ყავდათ, მე რო ვნახე სურათები და ომამდე ისე ველოსიპედებით და იმით იჯდნენ ისა და ეხლა გერმანიას ისეთი არმია რო შემოვიდა, ესე პირდაპირ მარტო შემოსვლა იყო. ნუ რო ხო და ამას არ ჯეროდა ეხლა გერმანელი ხო, ნუ წარმოშობით ეხლა ქართველი არის, მაგრამ ნუ ოფიციალურად გერმანელი არის წარმოშობით, კაი გაზრდილი და ნუ დედაც გერმანელი და არ ეჯერა რომ ესე გერმანია შეიძლება შემოჭრილიყო ჰოლანდიაში, ნიდერლანდებში და ესე იგი ზიან საუზმობენ დილით და შემოვიდა ადიუტანტი და ეუბნება რომ დაგვესხნენ თავსო მოფრინავენ თვითმფრინავებიო და ეს ავიდა სახურავზე და ტყვიან ქვევით ორი თვითმფრინავი ამის ჩამოგდებული ამ სამიდან გერმანელების. და შემდეგ ესე იგი ოჯახი გაიყვანა ყველამ თქვა ოჯახი და მთავრობა გავიდა ინგლისში და ეს არ წყნარდება, მე ესე ვერ დავწყნარდებიო ეხლა, ინგლისი არ ეომება, ცალკე არის, ჩავიდა საფრანგეთში და მოკლედ ეს წინააღმდეგობს მოძრაობაში იმას, მაგრამ საფრანგეთიც მალე დაეცა და ესეც დაბრუნდა ინგლისში. და ინგლისიდან დაიწყო, ესე ეგრეთ წოდებული ქვია, წინააღმდეგობის მოძრაობა ნიდერლანდებს ჩამოყალიბა, ფაქტიურად პარტიზანული. პარტიზანების მოძრაობა და აქედან აგზავნიდნენ იარაღს. რა თქმა უნდა, ეს ერთად იყო, ესე იგი, ინგლისის მიხუთი სამხედრო დაზევრასთან ერთად, ესე იგი, ამას ყველაფერს აკეთებდნენ და იქ გაიცნო ერთ-ერთი მაშინ წარმომადგენელი იყო ამ სამხედრო დაზვერვის მიხუთის იან ფლემინგი. და ესე იგი, ერთად, ესე იგი, ეს წლები ერთად გაატარეს, ეს ეხმარებოდნენ ამათ სამეფო გვარს ჰქონდათ მანჰეტენზე რაღაც რამდენიმე სახლი ისა და ის გაყიდეს იმით თვითმფრინავები შეიძინეს, ეგ ძალიან ჩართული იყო სამეფო მოკლედ იბრძოდა ბოლომდე და იბრძოდა ბოლომდე და როგორც მეფეს უნდა გაეკეთებინა და იბრძოდა ბოლომდე, მთავრობა ამბობდა რომ წინააღმდეგობა არ გაუწიოთ, მაგრამ ამან არა, ჩვენ მაქსიმალურ წინააღმდეგობა და ესე იგი იან ფლემინგი იმდენად იყო, ესე იგი, შარმირებული, რო ვთქვათ ესე ლამაზად ამ პიროვნებით, რომ ომის შემდეგ დაწერა წიგნი. ბერნარდი ყველას ესე ეცნობოდა. აი ამ ბერნარდ პრინც ბერნარდ. წიგნი იწყება ესე, I am Bond, James Bond. ეს ბატონი არის, აი ეს სურათი რომ შეხედეთ, დიახ, აი რომ ვაჩვენებთ ჯეიმს ბონდის პროტოტიპი. თვითონ იმათ კი არა რომ ისევე იქცეოდა, უბრალოდ როგორიც ტიპაჟი იყო, თვითონ პიროვნება, ეხლა ეს დაზვერვაში და აქეთ-იქით კი არ დარბოდა, უბრალოდ როგორც სახასიათო და პიროვნება და ეს სულის კვეთება და მებრძოლი სული. კი, ხო და ძალიან ისეთი ის არის, ძალიან საინტერესო პიროვნება და ესე იგი ამას მყავდა კიდე ამ ომის პერიოდში სულ ცალკე იყო, სულ იბრძოდა და კიდე ორი მეგობარი ქალი ყავდა და ეს შეეძინათ ქალიშვილები და ორივე ქალიშვილს დაარქვია, ალექსია დაარქვა. ალექსის მამისის გასაგებია, რომ ამას ატარებდა სულ ხო, გასაგებია და აი ხო ამას ესე აღიარება არ ხდება, მაგრამ ნუ შეიძლება ზედმეტსაც ვლაპარაკობ, მაგრამ ნუ ეს ჩემ აზრს ვიძახ ეხლა, უბრალოდ. ხო, შემდეგ ეს ვილემი, საერთოდ ვილემ არის ყველა მეფის სახელი. თავიდან ვილემ პირველმა გაერთიანა პროვინციები, 12 პროვინცია და შექმნა ნიდერლანდების სამეფო. იყო ჩრდილოეთ ჰოლანდია, სამხრეთ ჰოლანდია, ბრაბანტი და ნუ 12 პროვინცია და ეს მოყვება ყველა ვილემი. ეს ეხლა ვილემ მეხუთე თუ მეექვსე უნდა გამختارიყო, გახდა ვილემ ალექსანდერი. ეს მეფე. და ამასაც სამი ქალიშვილი ყავს და მეორე ქალიშვილსაც ალექსია ქვია. ნუ რატომღაც შემთხვევით სახელები ემთხვევა. ხო, ანუ უკვე იკვეთება აქ უკვე იკვეთება და ეს წიგნი დავწერე ჯერ ქართულად, იმიტომ რომ ნუ არ მინდოდა ეს ქართულად გამოიცა ეს წიგნი და მეთქი, ნუ მინდოდა რომ შეიძლება ჰოლანდიელებსაც გავაცნო, მაგრამ არ მინდოდა რომ ჭორები დაწყებულიყო ჩემი იმით, ესე იგი რომ ეს ესეთი იყო, ასეთი იყო, მე რა უფლება მაქვს ამისი, ხო? მაგრამ მაინც მინდოდა გავაკეთე ინგლისურად. და ჩავამატე მომენტები. ამ ვილემ ალექსანდერს ყავს მეუღლე არგენტინელი. ამ ბერნარდის მეგობრის შვილია. ხო, იმან გააცნო, ძალიან ისეთი ოჯახიდანაც იყო და ესე იგი ეს მამამისი ამ ვინც არის ეხლა ეს დედოფალი არის ემიგრანტი ბასკეთიდან. და არგენტინაში იყო ბასკების სათვისტომოს თავმჯდომარე. ესე იგი სულით ბასკია, ესე იგი ნუ იბერიელია. იბერიელია, რა თქმა უნდა. და მოკლედ ესეც ჩავწერე, რომ ეს იბერიელებიც რაღაც ძველი კავშირი და ისა მაინც რაღაც იბერიული და ხო და ნუ ესეც არ არის საბოლოოდ დამტკიცებული, მაგრამ ეხლა ესეთ გვარები და ადგილმდებარეობა და ისი რეალურად არის იმის მოსაზრება შეიძლება ამას საკმაოდ მყარი საფუძველი აქვს, რომ თქვენ ეს მოსაზრება ხო, მოსაზრება არის, კი, ეხლა მე ამას ვერაფერს ვერ ვამტკიცებ, მაგრამ ნუ მოსაზრება არის, იმიტომ რომ სხვადასხვა მეცნიერებმა თავისი ის გადმოწმე, ჩემი ესე იგი ფაქტიურად მეცნიერულ აზრებს ვეყნობი, მაგრამ საბოლოოდ დადასტურებული არ არის. ხო, აი მაგ ციკლაური არის გვარი, ეხლა ციკლაური, ნუ საიდან მოხდებოდა ეხლა ბასკეთში არის გვარი ციკლაური, ხო? და თან ხევსურული. ხო, ხევსურული და ისინი, ხო, ნუ მოკლედ და აი ესე ნელ-ნელა მიყვები რაც ის არის და ერთ-ერთი კიდე იყო თხოვნაც იყო იმის მერე ესე იგი ვარ მთხოვეს, ვარ ესე იგი საპატრიარქოს ჩოხოსანთა საზოგადოების წევრი ვარ. ძალიან ეს ტრადიცია და ის ძალიან ქართული, ესე იგი შეიძლება მანამდე აქ ვიყავი, რა თქმა უნდა საქართველო მიყვარდა და აფხაზეთშიც ვარ ნამყოფი, ოსეთშიც ის იმ პერიოდში ისა და ყოველთვის უკან არ დამიხევია საქართველოსთვის ერთი წამით, მაგრამ იქ უფრო რაღაც გამიმღრმავდა ეს რაღაც ეროვნული გრძნობები და იმიტომ ეს ჩოხოსანიც გავხდი, შემდეგ ფაზის აკადემიის წევრიც ვარ და თქვენთანაც ჩემო მეგობარმა გოჩამ რომ მითხრა აი ესეთი არისო, თუ ისე მე ვთხარი ჩემთვის იმხელა პატივია წარმოიდგინეთ რომ თქვენი საზოგადოების უკვე ბაგრატოვანთა წრეში უკვე ხო ეს ჩემთვის არის საამაყო ძალიან და ესეთი თხოვნებიც მქონდა რამდენიმე ესეთი საინტერესო პიროვნებისგან, ჩოხოსანთა საზოგადოების თავმჯდომარისგან, ისე იქნებ შოთა რუსთაველიც გადათარგმნო და იცით რა არის, აი სხვადასხვა ნაწარმოებებში ძალიან ბევრში არის მოყვანილი. მაგალითად ნიკო ბურს, ნიკო ბაგრატიონსაც მოყვანილი სკოლაში რო სწავლობდა, როგორ ასწავლიდნენ, რამდენიმე ის ქონდა ეს შოთა რუსთაველიდან, მაგალითად იმაშიც მამლუქშიც. ის მღვდელი რომ წაიყვანს, ის ასწავლის ხო? ვეფხის ტყაოსანს ასწავლი და იქიდანაც და ბევრი ისინი მაქვს ნაწილები. ხო და ნუ საკმაოდ ის არის, მაგრამ ნუ ბოლომდე მთლად ეხლა უკვე 65 წლის ვარ და ესე იგი ნუ ცხოვრება ალბათ არ მეყოფა და გავიგე რომ გამოვიდა ეს ძალიან საინტერესო ცხოველებისთვის საინტერესო ნაწარმოები შოთა რუსთაველი 21 საუკუნეში. აი რომელიც თქვენ მე დიახ. ეს არის სადაც ვაჩვენოთ ეხლა ესე იგი შინაარსი, მოკლე შინაარსი არის. ხო და ვინ იყო შოთა, როგორ იყო და ძეგლები და ისე და საინტერესო და ეს გამოვიდა ესეთი ორენოვანი და აქაც არის კიდევ ლაიდენში, დიახ, ლაიდენშიც არის, ლაიდენი არის ნიდერლანდებში ქალაქი, სადაც ესე იგი პოეზია კედლებზე ესე ქვია. და სხვადასხვა ესე მსოფლიოდან ყველა პოეზიიდან ნაწყვეტებია და აი ლაიდენშიც არის ესეთი შენობა და მაგრამ ქართულად წერია. ესე იგი ეს ამონარიდები იქიდან და არავინ არ იცის რა წერილი ჩამოვილის ხო ვინმე და ესეც ზუსტად ეს ჩავსვით, ესე იგი ეს ნაწილიც ჩავსვით ესე იგი ჰოლანდიურ და ამ ოჯახს ეს სახლია და რომ გამოვიდა მიუტანე ამ ოჯახს, იცით რა წერია მე ვუთხარი და აგერ ეს თქვენი რო იცოდეთ რა წერია ამ კედელზე და ყველას ვცდილობ რომ ეს საკმაოდ ბევრი წამოვიღე და ესე იგი ვისაც კი ვიცნობ ჰოლანდიაში, ესე ყველას ურიგებ, ვცდილობ რომ ყველას დაურიგო რომ გაეცნონ ესე იგი ესეთ ამხელა იმას და მას ვამბობ ისიც პრეზენტაციებს რომ მქონდა, ესე იგი ჩემი აზრი კი არა, უკვე რამდენმა გამოთქმა და ჩემი ის არის ის დათქვა, ესე იგი რომ ვთქვათ ბიბლიის და სახარების შემდეგ ამაზე ძლიერი ნაწარმოები არ შექმნილა დედამიწაზე. და აი გული მწყდებოდა, მაგრამ აი ესეც ყველამ რო იცოდეს, ესე იგი ყველაზე ძდით პოეტად ითვლება დანტე ალიგიერი. და რაზე წერს დანტე ალიგიერი, ხო? ჯოჯოხეთში სეირნობაზე. ხო და აქ რა წერია? სიყვარული და მეგობრობა, ხო? ხალხმა სამეფოები დათმო და მეგობარს გაყვნენ და ბოლომდე და რამხელა ის არის, ხო? და ჯერ ეს 16 მარცვლიანი და ეს 1600 კუპლეტიანი ესეთი ნაწარმოები, ნუ ეხლა სასწაულია და ნუ რო იმდენად რო არ იცნობენ, იმიტომ რომ რთულია, იმის თარგმანიც კი არის ინგლისურად იმათ ის, მაგრამ მშობლიურ ენაზე როცა არის, უფრო იცნობენ, მაგრამ ნუ ნელ-ნელა ვცდილობ ესეც რაღაცნაირად კიდევ მაქსიმალურად გადავთარგმნო და ვაჩვენო ჩვენ ნიდერლანდურ საზოგადოებას. ხო და ნუ აი არა, ეს არის უდიდესი საქმე, უდიდესი საქმე. ჩემი ცხოვრების მიზნად დავისახე, რომ ესე იგი წარმოვაჩინო ჩვენი ისტორია და კულტურა და ნუ რამდენად გამომდის ეს უკვე დრო გვაჩვენებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გამოგვდით და არ ვიცი რა, ეს აი არის ესეთი რამ, რომ აი თქვენი სიკაშკაშე, აი ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი სულის ამოძახილს, აი ესე რომ ვთქვათ, ანათებს მთელ იმ სივრცეში, რა სივრცეშიც თქვენ ცხოვრობთ, აი მართლა არა საოცარი. აი ეს ერთი მომენტის დამატება მინდოდა გამოვიცადე. აი ეს ინგლისურად რო გადავთარგმნე მეთქი. ხო და გადავეცით ეს მეფეს. გადაეცეს, გაეგზავნა მეფეს და ახლა ვიფიქრე ახლა ჰოლანდიიდანაც არ მომიწიოს წასვლა, არ გამიბრაზდნენ და მომივიდა მადლობის წერილი. ნუ მადლობა, დიდი მადლობა ყურადღებისთვისო. ეხლა რო ეწყინოდათ, ალბათ არ გამოაგზავნიდნენ, ალბათ, ხო? და რა თქმა უნდა, ეს წერილიც მაქვს, ესე იგი, დიდი მადლობა. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ხელმოწერილი არის, ესე იგი, სამდივნოს უფროსის, მისი აღმატებულება მეფის და მისი აღმატებულება დედოფლის სახელით. მადლობას მოგახსენებთ და ესეც ძალიან ძალიან გულზე რბილად ესე მომხვდა და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მომენტი და და კიდე ის ბოლო მომენტი, ბოლო არის ვაჟა-ფშაველასაც მივადექი, ხო და ეს ნაწარმოებიც არის და ეს მომენტიც კიდე მინდა აღვნიშნო. რა თქმა უნდა, ბრძანეთ, ყველაფერი ყურადღებით გისმენთ. ვაჟა-ფშაველაზე და ვეძებდი ყდა რა გავაკეთო. ხო და ვეძებდი, ახლა პორტრეტები არის ვაჟას ისა ისა და მოვძებნე, ესე იგი ვაჟა-ფშაველა ზის ხის ძირში, ხმელი წიფელის ძირში, რო ეს იმით რომ არის გადაჩეხილი და ხელში უჭერავს შვლისნუკლის ნამბობი და მაღლა ზის არწივი. ესე იგი პერსონაჟები ნაწარმოებიდან. და თან რა მინდოდა სულ, ესე იგი მსოფლიოში ალბათ ბავშვი ყველა ყოფილა ხო ალბათ და ვინც გაიზარდა, ბემბი ყველა მიცის, მე მგონი დედამიწას ბემბის შესახებ და რომ ეს არის შვილის ნუკრის ნაამბობი, ეს არის ვაჟა-ფშაველას ნაწარმოები. ეს შემთხვევით ამაზე ისტორიები არის როგორ მოხვდა ის ამერიკაში და როგორ ისე. დიახ, აქ ანუ ეს აქ ეს არის წყარო, პირველ წყარო საიდანაც გავიდა ეს ინფორმაცია. ხო და მოკლედ და ეს ნახატი მომეწონა და ვეძებ ეხლა, ესე იგი ვისი არის, იმიტომ არ მინდა ეხლა ისე რომ ისა ვიღაცას ეწყინოს, საავტორო უფლებები არის და არავის საავტორო უფლების დარღვევას არ ვაპირებ. სიკეთის გაკეთება მინდა და რატო უნდა რაღაცა არასასიკეთო გავაკეთო, რა თქმა უნდა და ნუ მოვძებნე არის ყოფილა ბატონი ზვიად მაღრაძე. დიახ. ხო და ნუ ვინ არის, რა არის, ესე იგი ძალიან რთულად მივაგენი ამ ბატონ ზვიად მაღრაძეს და დაუკავშირდი, მე ვუთხარი ესეთი და ესეთი არის მეთქი და მინდა ესე იგი იმდენად, ესე იგი ერთ-ერთი ყველაზე წიგნისთვის რომელი არის ყველაზე ესე იგი თვალსაჩინო ნაშრომი, ხო, თავის პერსონაჟებით რო არის ვაჟა და აქეთ მითხრა დიდი მადლობაო, ჩემთვისო სიამაყეა იქნებაო და წიგნს ჩამოვიტან მეთქი გადმოსცემ და ესო ჩვენ ესე იგი ჩემი შვილებისთვის და იმისთვის ესე იგი ძალიან საამაყო იქნება და ისე მოხვდა გულზე, ესე იგი სასიკეთოდ, ესე იგი ყველაფერთვის მზად ვიყავი, რა თქმა უნდა და ის არის, მაგრამ ესე იგი პირიქით ადამიანმა ისე თბილად დამხვდა, რომ აი მინდა პირადად თქვენი ტელევიზიის საშუალებით დიდი მადლობა გადავცე და მეც დიდ მადლობას მოგახსენებთ. და ნამდვილად ეს იქნება და მნიშვნელოვანია ეს. გამოვა ეს ნაწარმოებიც ბოლოს, აი წლის ბოლომდე ყველაფერი იქნება და მოკლედ აი მოკლედ რა ვთქვა, ეხლა ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, აი ეს 31 წელი ესე მაქვს გატარებული ამ დიდებულია. მე ვფიქრობ, რომ წინ ძალიან ბევრი რამ არის კიდე. ძალიან აი იცით რა არის? თქვენი პიროვნება არის ხელის გულზე სატარებელი ჩვენს ქვეყანაში და მოგეხსენებათ, გექნებათ თქვენც ეს ინფორმაცია, რომ სამწუხაროდ ბევრი არ არის ის ადამიანი ემიგრაციაში, რომელიც თავის ქვეყანას წარმოაჩენს იმ දිდებულებით, რა დიდებულებითაც წარმოაჩენთ თქვენ. ბევრი არა, მაგრამ არიან. აი ეს არის მანათობლები, აი მანათობლები ცაზე, აი ვარსკვლავები რო იტყვიან, რომელიც სიბნელეს შელეწავენ და ეს სინათლე და ეს კულტურა და ეს ჩვენი სული გააქვთ უცხოეთში. აი იცით, შეხვედრა მქონდა ფრანგებთან რამდენიმე წლის წინ და ესეთი საერთოდ გამიკვირდა კიდევაც, რომ საერთოდ რატომ მოითხოვეს მეთქი, უნდოდათ ბაგრატოვანთა დინასტიის წარმომადგენელთან შეხვედრა და მე და ჩემი მეუღლე შევხვდით მათ და ესე იგი ესეთი რამ ვთქვი იქ, რომ ჩვენ რომ 200 წლის წინ შევხვედროდით ერთმანეთს, აი საქართველო ყველა მიცოდა. უბრალოდ მე რუსეთის 1801 წლიდან უკვე უფრო შეიძლება ვთქვათ 1800 ალბათ 15-20 წლიდან ვექცევით რუსეთის იმპერიის ჩრდილქვეშ და უბრალოდ თაობებს დაავიწყდათ, თორემ საქართველო ყველა მიცოდა მსოფლიოში. ანუ ეს ეხლა სადაც ცივილიზაცია იყო, იქ იყო ყველგან საქართველო. დიახ, აი ერთ-ერთ წიგნშიც მაგალითად ნიკო ბურის ნაწარმოებში ჩავიდა სამხრეთ აფრიკაში და ბური არის გლეხი ჰოლანდიურად, ესე იგი იქ იყვნენ და ძალიან საინტერესო ხო ეს პერიოდი არის და ესენიც ადგილობრივი მაცხოვრებლებიც მონებად კი არ ყავდათ. ეხმარებოდნენ და ხელფას უხდიდნენ, ერთად მუშაობდნენ. და მონებად არ ყავდათ ისეთი და აი აპარტეიდი არ ყოფილა, ეს მერე შემდეგ ინგლისმა შემოიტანა ეს. ძალიან ის მეგობრულად იყვნენ და ესე იგი ეს ნიკო რომ გაუგია რომ ესე იგი ინგლისი თავს დაესხა და ეს ესე იგი ისო მოხვდა გულზე რომ აი პატარა ქვეყანას ესე იგი როგორც აი საქართველოსავით ისა და რომ ჩავიდა და გვერდში ამოუდგა და იბრძოდა და ამათმა ინგლისის იმას ნიდერლანდის მეფეს თხოვნა გაუგზავნეს რომ თავს დაგვესხა გვიშველეო და იმან უარი უთხრა და აი მე ვთქვა თქვენმა მეფემ უარი გითხრა და ჩვენი პრინცი ჩამოვიდა და დაგეხმარა და გვერდში ამოგიდგათ. მე ვთქვა აი რამხელა ის არის და ეს არის ძალიან ბევრი საინტერესო ისტორიები და ნამდვილად იცოდნენ ისიც რომ მერე ეს ტყვეების აყვანაზე ამასაც კიდე ჰოლანდიელებსაც ლამაზად ვაჩვენებთ, იმიტომ რომ აი ესეთ მომენტი იყო, ერთმანეთი ტყვეებს რო აიყვანენ სამხედრო, ინგლისელები რო აიყვანენ ტყვეებს, ვთქვათ ჰოლანდიელებს,. საღამოს, ესე იგი, ვინც იყო, რა უყოთო ამათ დააყენებდნენ კედელზე და ხვიტავდნენ. ჰოლანდიელები რო აიყვანენ ინგლისელებს, ესე იგი, უი ეს საწლებიო, დაღლილებიო, ეს ნაბრძოლებიო, აჭმენდნენ და წადით სახლშიო და ერთ-ერთი ტყვე იყო ჩერჩილი. უინსტონ, უინსტონ ჩერჩილი იყო, მაშინ სამხედრო კორესპონდენტი. ახალგაზრდა ბიჭი იყო სამხედრო კორესპონდენტი და აი ესე გადაარჩინა ამ ჰუმანურმა ჰუმანურმა და ბატონმა ნიკომ და ბატონ ნიკოც რომ შემდეგ ტყვედ აიყვანეს და ეს სიტუაციებია და რო გაიგეს ვინ იყო, ნუ ძალიან და ყველ ჯერ ერთი პეტრე ბაგრატიონსაც მაშინ ყველა იცნობდა, ესე იგი თურმე ყველა აკადემიაში სამხედრო იმაში სწავლობდნენ სტრატეგიას და იმას ჩვენი პეტრე ბაგრატიონის იმით, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი პიროვნება იყო და ნუ მოკლედ ის რო ხრიტავდნენ ეს ვინ ახარ და რო გაიგეს რომ ბაგრატიონი იყო და გაიცნენ გენერალთან და ესო პრინცი ყავსო ამის როგორ შეიძლებაო ესა და მოკლედ იმ გენერალმა შენო რატო გვებძიო და თქვენ დაგესვით თავს და მე ხალხს ვიცავო ესე იგი და პირიქითო აქ და მოკლედ მოკლედ ეს გავუშვით ეს კაცი აქედან. საინტერესო ამ თვითონ ნაწარმოებში ბევრ საინტერესოს ხედავ, იმიტომ სხვანაირად, აი წიგნიც რომ წაიკითხო ჩვეულებრივად, აი რაღაცნაირად კითხულობ და აი თარგმანიც არის, აი ვითომ შენ ცხოვრობ, ესე იგი რომ წაიკითხავ, ეს უნდა გაიაზრო შემდეგ და შენი ენით გადმოსცე. განიცდი ამ ყველაფერს. და შენი გაცდა ეს გადმოსცე. ეს არის ლიტერატურული, ის არ არის პირველი, მე საბუთებსაც ვთარგმნი ვარ ნაფიცი მთარგმნელი და ყველაფერი, ესე იგი ოფიციალური მთარგმნელი ვარ, მაგრამ ეს ლიტერატურა არის სულ სხვა, ესე იგი ეს განცდის გადმოცემა არის და ესე იგი ჩემთვისაც ძალიან ბევრი რამე შევისწავლე, ვითომ ვიცოდი და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე კიდევ. დიდი უკაცრავად შეიძლება ბევრი მომიწია. არა, რას ამბობ, პირიქით ეს არის ძალიან არ ვიცი, თუ კიდე ეხლა ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა, მაგრამ თქვენ თუ რამე გაქვთ სათქმელი, ბრძანეთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებისთვის აუცილებელი არის ამის ცოდნა. ამის ცოდნა და მაგალითის მიცემა ახალი თაობისთვის, ახალგაზრდა თაობისთვის, რომ მათ იცოდნენ რა ფესვებზე დგანან და აი რამდენად დიდი კულტურაა და სულიერება და ადამიანობა არის მათში და ამ ჩვენს ფესვებში, რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფრით იამაყონ და ამაზე მყარად დადგნენ. კი ბატონო, არის აი თეატრი ჩვენთან სამოყვარულო თეატრი 10-ნათი და დგავენ სპექტაკლებს და ნუ რა თქმა უნდა ქართულ ენაზე დგავენ და ესე იგი მე ტიტრებს ვუკეთებ, რომ ჰოლანდიელებმა წაიკითხონ რაზე არის ლაპარაკი და ძალიან ახალგაზრდები არიან ძალიან და ძალიან კარგი სპექტაკლი არიან. გოჩას მაგალითად ჰოლანდია კი არა, მე მგონი მსოფლიო იცნობს ისეთი ხო ისენი ნამუშევრები აქვს ისეთი და ნუ აი ვართ რამდენიმე კიდე ქალბატონი ლალი ბუტბაია და ის რამდენი დავასახელო არიან. ეხლა ყველა არ არის რა თქმა უნდა. ზოგი მცხვენია ხომ თავიდან ეხლა სხვადასხვა იუსტიციის სამინისტროში ვარ ოფიციალურად მთარგმნელი, ზოგიერთი ისე მხვდება და სამწუხაროდ ესეთი რომ დაინახა ქართველები ყველა ნარკომანი არისო, ყველას და ვინ ჩამოდის C ჰეპატიტი მაქვს, ეს ყველა პირველი კითხვა არის რამე ხო არ გაწუხებ C ჰეპატიტი მაქვს. ნუ აი ეს გულზე იმდენად ესე იგი მე ვცდილობ რომ საქართველო წარმოაჩინო, მაგრამ ნუ მესმის გაჭირვებული ხალხი არბათ ისეთი მოდიან რაღაცას ეძებენ, ვერავის ვერ გამსჯი. ნუ განსჯი და არ განისჯები. მე ძალიან ეს მორწმუნე ვარ და ეს რა თქმა უნდა უჭირთ, მაგრამ აი სამწუხაროდ ცოტა სხვა მხრიდანაც ხედავენ ხოლმე ქართველებს, რაზეც გულზე მხვდება, მაგრამ ნუ გაჭირვებას დახმარება ჭირდება ალბათ და ნუ ესეც მისაღები არის. აი დათა თუთაშხიაში კარგად არის ის გადმოცემული, როდესაც ეუბნება, როცა შეხვდებიან დათა და მუშნი ერთმანეთს, რომ რას გასწავლიდით მე თქვენო, რომ თქვენ თქვენი ოჯახის დესპანი უნდა იყოთო, როცა გარეთ გადიხართო და როცა უცხოეთში მიდიხართ თქვენი ქვეყნისო. აი ეს მომენტი მინდა, რომ ჩვენს ემიგრანტებს განსაკუთრებით აი გქონდეთ თავიანთ გულში და მე მინდა ვისარგებლო მეც ამ მომენტით და აი ჩვენ ემიგრანტებს, რომლებიც ჩვენს ქვეყანას ასახელებენ, მე შეიძლება არა მაქვს იმის უფლება, რომ განვსაჯო და ვთქვათ, განვიკითხო, არ განვიკითხავ და არ განვსჯი, მაგრამ ვიტყვი დავაფიქსირებ, იმიტომ რომ სიმართლის თქმაც ხო უნდა, სიმართლესაც ხო აუცილებლად თავისი ფასი აქვს და ესეთ რამეს ვიტყვი, რომ ყველას აი. მუხლს მოგიდრეკთ და უღრმეს მადლობას გადაგიხდით, ვინც თქვენი რო ვთქვათ, თამადობით სადღეგრძელოსავით გამოდის, მაგრამ არა უშავს, ჩვენი სადღეგრძელოები და ჩვენი ის მთელი უდიდესი სისტემა არის ცოდნის. და აი ვინც ასახელებს ჩვენს ქვეყანას, აი ყველას აბსოლუტურად და განსაკუთრებით ნიდერლანდებში და მე ჩვენი ფონდი შევეცდებით, რომ აბსოლუტურად ყველა ვანახოთ ჩვენს ერს, ჩვენ ახალგაზრდებს და ყველას დავუფასოთ, თუნდაც იმითი, რომ ელემენტარულად მისი სახელი და გვარი, აი როდესაც აქ იქნებიან ჩვენი გადაცემა მზად არის ჩვენი ტელევიზია, მზად არის ყოველთვის, რომ აი ამ მიმართულებით წარმოაჩინოს ზუსტად აი ესეთი პიროვნებები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობას გიხდით თქვენ. ჩვენი ერის საამაყო შვილი ბრძანდებით და ჩემი პატივისცემა, დინასტიის მხრიდანაც პატივისცემა და აგერ ჩვენი წარმომადგენელი იქნებით ნიდერლანდების სამეფოში, ბატონ ნიდერლანდების სამეფოში. სამებაში მეთქი საიდან მომივიდა პატივცემულ ტელემაყურებელო რაღაც ხანდახან. მოკლედ მთავარი ის მომენტია რომ სამების მადლი შეგვეწიოს, ესე ვიტყვი. და მოკლედ თანამედროვე დროს, აი დღეს შევქმნათ ის ფუნდამენტი, რომ თუნდაც ჩვენს ხელისუფლებასაც შევუწყოთ ხელი იმ ფონზე, როდესაც ძალიან დიდი დეзинფორმაცია, ინფორმაციული ომი მიდის, რომ ჩვენი ქვეყანა წარმოაჩინოთ და შევქმნათ ის ფუნდამენტი, რომ სამეფო დინასტიამ შექმნას ის ფონი და ფუძე იმისა, რომ ეს ურთიერთობა აღვადგინოთ და გვქონდეს ჯანსაღი ჯანმრთელი ურთიერთობა ევროპასთან და ნუ ამ შემთხვევაში ნიდერლანდების სამეფოსთან. უღრმესი მადლობას მოგახსენებთ. უღრმესი მადლობა. სტუმრობისთვის. მადლობა..